მარტოხელობას განვიცდი ბებო ძალიან. არა მყავს ბებო, მე არავინ არ მყავს. ორი ინფარქტი და ერთი ინსულტი გადავიტანე ბებო. 7 წელი მომცეს სიცოცხლის ვადა ოპერაციების მერე. 7 წელი მარცი გავიდა. მე პრობლემები მაქვს, წამლები მჭირდება. არც არეცხის მაქანა მაქვს, არც მაცივარი მაქვს, არც არაფერი არა მაქვს. ვწვალობ, რას ვწვალობ, იცი, გაგიჟდებით. არ შემიძლია ხელის რეცხვა, მეს არ შემიძლია. ახალი ლეიბე მინდა, ახალი საბანი მინდა. ბალიში არა მაქვს, არაფერი არა მაქვს. ამებს ვცლი მე ვყრი, ვინ გამირეცხავს? არავინ. მე დამთავრებული მაქვს ბებო სამედიცინო. 25 წელი ვიმუშავე რექტორატში. რექტორის მდივანი ვიყავი და პარტკომის მდივანი. არაჩვეულებრივი წარსულია. მე ეს ციმბირი ასეთი თუ მექნებოდა, ნამდვილად არ ვიცოდი. უმართავ ბებო, ვის რა შეუძლია, კეთილშობილება გამოიჩინეთ ბებო, ჩემო ქართველებო, ჩემო კარგო ადამიანებო, ჩემო იმედებო. დაბრუნდებიან ისევ მერცხლები, ჩვენ კი არასდროს დავბრუნდებით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..